ვაგრძელებ ულუშუნა ეს ჯეტია ხუჩი და დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ამიტომ ავიყვანოთ ეს თუ ეხლავე 10000 ლაიქზე და სხვა შორის წინა ვიდეოები არასურა 10000 ლაიქზე, მაგრამ როგორც ხედავთ ხვალინდელი ვიდეო მაინც დაიდო, თუმცა ხვალინდელი აღარ დაიდება, ესე რომ ეხავე დავალაიქოთ ვიდეო, დაჭერეთ subscribe გლახს რომ ხვალვე დაიდოს მომდენო ვიდეო. ოკეი, პრინციპში ხოლმე აქ ტრეილერთან რამიდან ნაღდა დარვიცი, იმიტომ რომ ცენტრში კი არა და ჩემს სახელოსნოში წესით ეხლა უნდა დამხვდეს გაკეთებული მაკლარენი და პორშე, რომელიც წინა ვიდეოში შევიძინეთ. დაიმედი მოგს რომ ორივე მოლოდინს გადააჭარებს ან გამიმართლებს და გადაო. რა ხდებათო? კარი სად აქვს მოკლარნის? კარი სად არის, ეი, შალვა? აჰა, ეს თეთრი თერმოშესაღება და მოგს ახაში შედანილი რა რაღაც ნაკაცრები ქონდა კარზეც და კარი დაზიანებული იყო? ხო, ხო და ერთი ნახევარი საათი მინდა რა და აი პორშე მზად არის უკვე რა. პორშე მზად არის, როგორ ჩანს ხადაო ნახე რა ლამაზი მანქანა გამოვიდა რა და როგორი დაჭყალეტილი იყო გუშინდელო ვიდეოში როცა ვიყიდე. და რაც შეიძლება ფერებს იგივე დავტოვეთ რა, ანუ კომბინაცია მომწონს რა რაღაცნაირად, ეს ოქროს ფერი რო არის, რაღაც ლურჯი თუ ნაცრის ფერში, რავი რა ფერია ეს ნახდო დარვიცი. კაი, რამდენ ხანში იქნება ეს იგი მაკლარენი მზად? ნახევარ საათი რა. გასაგებია, კაი. სად გაქრისი ამის კარი? ეი, ხადაო რა აი კარბონის დეტალები აქვს თო? თლიანი ძარა არის კარბონის, ამას შეხედეთ. არა, არა, ძალიან ძერს კი კომპლექტაცია მოკლარენი ვიყიდეთ, ძალიან მაგარია, რაც შეეხება დაზიანებას უკან რაც ქონდა, როგორც ჩანს, გაკეთებულია. ესეც ესე რა. იხოდებოდნენ ახლა ესე ჩვენი სახელოსნო და კაი, მე პორშეს გავტესტავ და მე მიხედე რა. კაი, არა პრობლემა. ოკეი, მონდა ეხა ნენელა გავიდეთ ამ პორშეთი გარეთ და ნახოთ აბა სინანდურეში რა შეუძლია, იმიტომ რომ გურში დაჭჭყილი იყო და კარგად ვერ დადიოდა და არა ბიჭო, ლანჩი მაგარი აქვს რა. ოკეი. გავაჩეროთ. 1 2 3 go. წავიდა. ეგრევე 200 260 ფუშენი. პოლიციაც ამეკითხა. რა გავაკეთე ისტო? აი ხა რა ჯანდაბა მინდოდა ბიჭო, მევლონე ან ავტობანზე გამეტეს და მიღადავები? აი და მოვიცილო ხოლმე პოლიცია ერთ ძამე. ვახ ვიღაც კინგი გამომეკიდა. აქ შევტეხოთ პარკინგზე და აქ წეს უკვე ვეღარ უნდაგვიპოვონ. აი რა ჯანდაბა მინდო, ნახსულ ახალთ ახალი გაკეთებული პორში მივანგრიეტო. კიდე კაი საკუთარ სახელოსნო გაქვს ვაფშე, სხვასთან არ მიწევს გაკეთება, მაგრამ მაინც რამდენი ფულის გადაყრა მომიწევს, ეხა წარმოიდგინეთ. კაი, იმენა რა, როცა ბიჭო არიც დარება, დააყენე რა მანქანა ერთად გილას რა. ვსო, მომცილ და უკვე პოლიციაც. კაი რა ბიჭო, ეს რა არისტო? წინა ვაფშე არიყო აქ დარტყმული და ნახე, მივარტყით აქეთ ამხარე. უკანაც კაი დაზიანება მიიღო, მოკლედ მარჯვენა მხარე, არა მარცხენა მხარე ხარი თავიდან გასაკეთებელი. აი, გაიჯანდაბა, წავედი მაკლარენის წესით ხომ უნდა გაეკეთებინა უკვე შალვას რა. დაუტოვებ ამ პორშეს ასე გააკეთოს რა. მაინც მუქთა ეხა ჩვენთვის და არაფერი არ არის. საგანგაშო, მაგრამ ერთი ისტეხავს რომ ხვალინდელ ვიდეო უნდა ისე მომიწოს რომ პორშეს გაკეთებას დავუცადო და რაღაცნაირი მანქანა, ბიჭო, ვერ ვიმორჩილებდო. დავაი, ჩავაჭიროთ კიდე. 1 2 ვახშენი ლამის კიდე დავარტყი ვიღაცას 230 270 მენარა. არა ბიჭო, მკვლელია ეს მანქანათო. ამ მანქანით მე ვერ უნდა გავყიდო. რაღაც აი ვერ უმართავ რა, ისე როგორც აჭიროა. კაი, შევაყენოთ ეს სახელოსნოში და როგორც ჩანს მაკლარენი გააკეთა შალომ და თვითონ წავიდა. ანუ შეიძლება პერერევიზია გასული. რავი, როგორც არის რა. ჯანდაბას დავტოვოთ ეს პორში და წავედი ახლა მაკლარენი. აუ ხატობა. ამის ჯერ მარტო კარის გახსნა მევასება ამ მანქანაზე და ახე რა, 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 იმენა ძალიან ძერს კი და ისე დღეს რამდენი ხანი არ ბოლებზე არ ყოფილვარ და ბოლაზეც ხო არ გავიდეთ, მაგრამ მანამდე მოდი შალვას დავურეკოთ. აა შალვა, მოკლედ მე მაკლარენი გავიყვანე რა და პორშე დამემტრა შემთხვევით. ვახ, რასლავას ამბო ფრანკლინტო. ხო, ანუ შემთხვევით დამემტრა რაღაც ის ეს და ნაწილები კი არის მან გონი, რიკი ჩამოტანილი უნდა ქონდა და თუ ჩამოტანილი არა გამოაწერინე და აღდგენა და რაღაც არა რა ყველაფერი ახალი მიმაგრეთ. კაი, კაი, არა პრობლემა, მე გასული ვარ და მოვალ მალე. კაი, მიდი. კაი, წავედი ხლა მანქანით, რამე რბოლაზე პროსტ არა ისე გასართობად რა, კაი ხანი რბოლაზე არ ყოფილვარ თან და მაგპონჩი. ცოტა გავერთოთ. აქ დარდება თან ერთი რბოლა, რომელიც არც ისე დიდია და ჯობია რომ აინც ამაც ხა დიდ რბოლებს ზურ არ წავედით, აქ გავტესტოთ რა ეს მანქანა. აი აგერძმო, 16 სუპერკარი არის, 1 წრე და 100000 ბიდი. ოკეი, რავი, ჩვენ გვაწყობს 100000 ხა ჩვენთვის არის რა, როგორ ვთქვათ, აი პურის ფული არის რა. ბოლა დაიწყო სადაც აუ ეს რა მანქანების გაიჩნენ, ფრთხილად ვიყო ჩვენ მაინც და მაინც, იმიტომ რომ არ მინდა მანქანის დამტრევაც, ერთი რაღაც ავიღეთ, აქ კიდე ერთი მაკლარენ P1 გვეგონკავება ფრთხილად. აი შავი ლამბო კიდე ბიჭო, სულ როგორი ჩითება რბოლებზე, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება დამკვირვებელი ან ვინმე რავი, რას გაიგებ რა. მე რამდენზე ვარ? მე 11.
არა უშავს, როგორც კი გზა გასწორდება, ეგრევე გადავენაცვლოთ პირველზე, მაგრამ მანევრი როგორი აქ ამაკლანეს? ანუ ნორმალური რა, დაბასეჩ კარდზე ცოტა იგდებს, მაგრამ როგორც კი აიკრიფო, მერე აღარ. თან ეხა აქ მიხოლ მოხოლ გზებზე მაინც და მაინც არ გონკაობ, იმიტომ რომ რამე დავამტრობით ამ მანქანას და გადაო. ძალიან კაი შემოვედით, ისე რომ მე 7 ადგილზე გადამოვინაცვლოთ, ან აქ ერთი ლამბო, მოდი აქ, მოდი. მოდი ძმაო, კარგად იყავი. ნახე რა აქსელერაცია გვაქვს ეგრევე. ნახე წინ ჰურაკანი, ფერარი. პირველზე ვინ არის, არ ვიცი, მაგრამ ეგრევე გადავინაცვლოთ ფერარის უკან. არა, ისეთი რბოლ არ ჯუბია ბიჭო, თავი რო არ მივაკალოთ ვიღაცას. მეოთხე, მესამე, მეორე და ეს ვინ არის? ეს რა მანქანა ვერ ვცნობ, მაგრამ არა უშავს ამასაც ახლა ორ წამში გადავუსწრებთ, ისე რომ არც კი დავუმტროთ ჩვენს მანქანას. ძალიან კაი, პირველი ადგილი რა თქმა უნდა, აბა და მგონი 1,600,000 უნდა გავზიდო ახლა. კი, წესით არა 700,000, ნუ მე 900,000 შევედი, მაგრამ მოგება ხო 1,600,000 მაგრამ მნიშვნელობა აქვს. Porsche-ზე ჩქარი ვერ არის, მაგრამ არც ნელი არ არის რა ნახე, 240 ეგრევე. Просто ეს დაღმართი და Porsche-ს წაღან 260 მგონი განავითარა Porsche სწორგზაზე. აშკარა ძალიან დავწინაურდით, ისე რომ ალბათ მეორე ადგილი აწი ვეღარ დაგვეწევა კაი ხანს. და აუ დღეს ხო ჩემი მოპარული ლამბორჯინების ფული მაქვს იმათგან ამოსაღები. ოკეი. და ეს რა თქმა უნდა პირველი ადგილი ამიკო სარქუა. აბა რა, ნახე რა ზეს კი მაკლარენია. Просто ეხლა მე მინდა ავტობანი, რომ ავტობანზე გავტესტო ამ მანქანის რეალური სიჩქარე რა. ეხლა აქ რბოლაზე მანევრი და რაღაც გამოვცადე და მგონი ერთ-ერთი რბოლა იყო ჩვენთვის, სადაც დამტრობის garaში დავასრულე და არავის არ დავტაკები ვართ. და იქ იმას ნიშნავს, რომ ძალიან ნახე შეხედე ბიჭო რა სტატისტო. ანუ ერთია იყო ჩქარი და მეორე არის რომ იყო ჩქარიც და კარგად იდგე მოსახვევში რა. ეგ არის 1,700,000 ანგარიშში მშვენიერი. აი ხა ჩემი ამოთხეთ რა რეალურ ცხოვრებაში რა. ჩქარიც ხო არის. მაგრამ აი ერთია მართლა გზაზე როგორი ჩქარიც არის და მეორე მოსახვევში როგორ შედის რა და ზუსტად მოსახვევშიც ის ედგას როგორ ჩაოლები რო გზაზე რა და ეგ მომწონს ფოტოშორის ჩემანქანაში ყველაზე ძან და მაკლანისაც რაღაც ეგეთია აქ რა. მაგრამ ეს ცოტა იხრება, მაგრამ ჩემი ვაფშე არ იხრება, სათ ტაფასავი შედის აი ესე. მომეთ ავტობანიც აქვე არის და სანამ ახლა მე ჩემი საქმის გარკვევებს დავიწყებ, ერთს მაინც გავტესტავ და მაინტერესებს რამდენი ექნება ამაქანას ტოპ სპიდი. ეხ ჩემი საცოდავი ცენტრი რომელიც ტაილერის გამო გავყიდე. რა შუბანი დამუშავებენ? ვაფშე არაფერს დაკეტილია, ვაფშე ისთვის იყიდა იმ კაც მარ ვიცი, მაგრამ კაი. წავედი 170 200 230 240 აქ ცოტა ფრთხილა ძმაო. გვირაბი არის და მაინც FPS-ი ეცემა ჩვენი განათებების გამო. აქ უნდა შევძრო უეჭველი, ძალიან კაი. აქაც ერთი შევძრეთ. აქ გამოვძრეთ. 200 220 აქ მანევრი ერთი კიდე აქ. აქაც კიდევ ესე, მე ესე ნახე ბიჭო რა, 270-ზე დაკეტა მანქანა, მაგრამ აქ რა ხქნა, აქ რა ხქნა, აქ რა ხქნა, აი ესე. არა ბიჭო, სამაგრადას ნახე, კუცაც არ იგდებს. ოპა. ოპა, არა იმენა, რა მიხელი, ვარ შუმახელი, ნახე რა სტავდივარ. მედი, კიდე აქ ხა ტრაფიკს ცოტა დამეოსა ბოლა, ნახე ეგ რა მაგარია. ესე შევედით, ესე. მედი კიდე რამე, კაი, მონაკვეთი გაიჭიტოს აქ ესე, აქაც ესე, აქ ესე, აქ ესე. არა ბიჭო, არა ძერსკია ძალიან. ოპა. აი, აქ ლამის ახალ ლამისე დავამტრუეთ, მაგრამ არა უშავს. გადავრჩით რა ყველაზე მთავარია, მაგრამ კოკას უცხალს არ მოგვიტანს და ეგ არის. არა, არა, ბიჭო, მართლა ახლა კომენტარებში დაწერეთ, როგორ მოგწონთ ეს მანქანა და ამაზე მაგარი მანევრი GTA 5-ში რომელიმე მანქანაზე თუ გინახავთ, ნუ ყოველთვის თუ შეიძლება გადამიღია თორე. რა თქმა უნდა, ახლა ბევრ მანქანას ექნება მსგავსი მანევრი. ესე წავიდა, აი ესე. არა, თან მასია მომნა ახლა რა, ეს ტრაფიკში რაღაც კარგად ადის. მიდი, აქაც 270 280 282 290 კიდე кай ჩემი გზაზე აპაპაპა აქ დაგვერხა აქ შევძრეთ 130 დაგავძვერეთ 180 დაკ მანევრი. არა ბიჭო, ძალიან ძერსკია. აქ რა ვქნათ, აქ რა ვქნათ. ოპა, აქ არის ტექსტური გაიგო თუ რა მოხდა, მაგრამ აშკარად ჩემ მანქანას არაფერი არ ეტყობა. აქ რა ვქნათ, აქ ესე შევძრეთ, მაგრამ აქ შანსი აღარა. აი ხა იმენა გადავრჩით. აი ხა იმენა გადავრჩით რა და ლამბოს ვერ წამოვიკიდებთ. მოდი ძმა, წამო. წამო. წამო, არ გინდა? წამო. ბიჭო, ლამბო რისთვის ყავს და არა იმენა არ მეკონკავებს ხალთავი. წამო რა. მიდი. ოპა, აი დაგაზა. რასაკეთებს? რასაკეთებს, ვა? მიდი, მიდი, წადე, წადე, ძმა, შენ გზაზე, წადე, თავი გამანადე. ოკეი. ეხლა დავურეკოთ იმათ აუქციონის თემაზე. აა, აიღეთ ეხლა ბიჭო ყურმანი. ამ პასუხობენ ბიჭო, გადაო.
კაი. აი, ნაწილობრივ ვიცოდი ეს რომ მოხდებოდა გუშინ არ უნდა გამიშვა, მაგრამ ბიჭო, პატარა ეს ამერიკა სად გაიქცევი ან სად დაიმალებ? ეხა მაიკლს დაურეკო, იმიტომ რომ მაიკლ მომიმასწავლე მაგათან. და ეხა ცოტა მაიკლზეც უკვე სალაპარაკო მექნება, იმიტომ რომ ეს ვის მიმასწავლეს, თო? ო, ფრანკლინ, როგორ ახარ, ბიჭო? რავი, მაიკლ ცოტა ცუდა ცოტა შორის და შენი ნახვა მინდა რა, ეხა ტელეფონზე მეზარება ბაზარი. რა ხდებოდა ხუნშინობა? რავი, რავი, ისთვის როგორ, ისთვის როგორ რა. მოდი, მოდი, ჩემთან სახში ვარ, აკახში რაღაც ხეს ვისვენებ ყავილებს და რაღაცებს გოგი და მოდი განხვა რა პრობლემა. აი აი ორ წუთ ჩვენთან ვიქნები რა. აი კაი მიდი. ეხლა მე თუმ მკითხოთ ეს თემა უნდა დავალაგოს როგორღაც მაიკლმა რა. რაპონტია მე ხა ტიპი. ტიპს ვიღაც ურჩიო, რეკომენდაცია გაუწიო, მივიდეს ეს ჩემი ძმა კაცი ვიღაცასთან იმან აყირაოს და მერე მე პროსტა ჩავიწიო, ეგეთ რაღაც არ ხდება. და მგონი იმ პორშეს გავყიდი და ამ მაკლარენს დავიტოვე ჩემთვის უბრალოდ სამოძრაოდ. რა დაწერეთ კომენტარებში რომელი ჯობია თქვენი აზრით, ეს პორშე თუ ეს მაკლარენი? Ну მართალია ეხა ეს GT3 RS-ია, მაგრამ ეს მაინც სხვა არის რა ნახე. ოპოპოპოპო გადავჭით. ოკეი, ესეც აგერ მაიკლის სახლი, ეს შევეჭრათ ნელ-ნელა. აგერ აქ ამანდას მანქანას გურდით გავაჩერებ, თუ წნამდე კი არ იქნება ამანდა. საათხა რა მაიკლ? უკან უკან გამოჩემი ბახში. აი ხავე, არ მინდა ხა სახლში შევა იქ, მე ყველა საერთოდ უნდა მოვიკითხო, გადაკოცნე ისე რაღაცა, არ მაქრა მაგის თავი რა. სადარი, აი აგი. მაგრამ რაღაც ტექსტურები ჭედავს ეს არ შეიმჩნიოთ, ახალი გრაფიკ მოუდების ბრალი არის და აх, აх, საქმეა ნო მაიკლ. ორა ეს გადასარგული მაგრა ესა და რაღაც შევწამლე ისე ეს. რა ხდება ბიჭო? რავი, რა ეს აუქციონის ხალხი ატრაგებს ოთა შემიცანს გამიშვი რა. ვა, წამწამო, ოკე. შეო, აი აბა გისმენ, რა ხდება რა აუქციონის ხალხი აბა? აი შე რო გამიშვი რა იმ ხალხთან ეგ აუქციონის თემაზე რო გითხარი მანქანების გაყიდვამდე და რაღაცეები თქო. ჰო, ჰო, რატო ატრაგებენ ეგენი არ არიან ეგეთი ხალხი? ბიჭო, რა ეგეთი ხალხი არ არიან თო, სამი ლამბო დამიკარგეს ან მომპარეს. რა სლაპარაკო ბიჭო, მაგათმა? ო, ხო, მაგათმა აუქციონის ტრაილერზე, ანუ აუქციონი დავგეკმეთ, ყველაფერი დეპოზიტ დავუტოვე, ტრაილერით მეუყვანე ტიპებს 4 მანქანა, 4 უშვიათესი ლამბორჯინი და მეთქი ფერარს ცალკე მოვიყვანთ, თქო და პროსტა ეს მანქანები ჩამოცალეთ სანამ მომვალ და მე ფერარსაც რომ მოვიყვანთ, დავიწყოთ აუქციონი თქო რა. ხო, მერე. ხო და მერე წავედით მოვეს ფერარი მოვიყვანე და რას ხედავ, ერთი ლამბორჯინი არ დგას და სამი გამქრალიათო. აх, ჩემი რა სლაპარაკო. აი, მაგას ლაპარაკობ ხო და ტიპები ძახენ, ჩვენ არ მოგვიპარიაო, მოვაქ დავტოვე და ვიღაცა მოიპარა ალბათო. ო აი მაგას ვიძახი მე, ასკე ვიღაცა მოიპარა რა, მე უთხე რატო არ მოიპარა, სამი ლამბო ვიღაცამ როგორ უნდა მოიპაროს, გამაგიჟებენტო. აი, კაი, დავრეკავებ ერთი მე მაგათან. და რამდენი სიყო დაახლოებით? TikTok-ში 15 მილიონი აქვს მაგათ მოსატანი რა. ვაჰ. ვიძახიან 10 მოგცემო, მაგრამ 10 ვისაჯან დაბადუნა, ძმაო, ვის მანქანა ერთი ცალი ის რომ ყავდა, ნუ იდენტური მანქანები იყო რა, 7 მილიონად გაიყიდა ეხა მაგათ წესით, ჩემთან მოსატანი აქვს. აი, ბლომად ფული რა და არ ვამბობ მაგაზე არაფერს, 15 მოიტანო და всё, რა ვანებებ თავს. ო, ეხა ესა 15 მოპარული თოვი, ეს მოსატანი აქვს და თუ მოპარული არა და სხვა მოიტანა, ეგეც მოიპარა, ეგეც მოსატანი აქვს, იმიტომ რომ შაბარებული მაგათ გონდათ რა. მაგას ვიძახი მე, თან ორი შემთხვევაში ეს ფული აქვს მოსატანი და მეთქი დაგადუღებს ხო რა. ოი, ასნა ბარ. ხოც მან ჩემი არაფერი არ მედის, ეხა 15 მილიონი არს დამანგრევს, არც ამაშენებს და პროსტა ჩემსაც გავისწორებ რა, კაცურ თემაში ხვდები. გასაგებია, გასაგებია. კაი, დაველაპარაკები და დაგირეკო. აი, კაი, მიდი მეც ეხა ტესლები ჩავომივიდა რაღაც ვიღაცა იმყოს კიდე სანახავი მიწებზე და დავაი დროებით. დროებით, აბა დროებით. ვახის რა გააკეთეს თო. რაღაც ან არ გაუგვირდა მაიკლს ეხლა მაგათი ეგეთი საქციელი, მაგრამ არ ვიცი რა, წავალე ხა ტესლებს ნახავ. როგორი მანქანები ჩამოვიდა ერთი დავათვალიეროთ. Ну, კი ვიცით, ეხლა ეგ Cyber Truck-ები კი ყავდა ჩვენ, მაგრამ ეხა ეს მეტალიკები ჩამოვიდა 4. ორი შავი უნდა იყოს და დანარჩენი უნდა იყოს 4 ის, ამ სხვადასხვა შერეული ფერი და ნახოთ ის ფერები მაინტერესებს ყოველ შემთხვევაში როგორია და რობერტს დავარეკოთ ერთი. რობერტ, სალამი, როგორ ახარ? კარგად, კარგად ფრანკლინ, ახლა უნდა ამერიკა შემდის. რა ვშობით, აბა ჩამოვიდა რა მანქანები? კი, ჩამოვიდა, მეტი ადგილზე ნახე ყველაფერი და ფული გადარიცხე მერე რა. კაი, კაი, პორჩი ხო? კი, პორჩი, იმიტომ რომ ახლა მაგდენ მანქანას თვითონაც ვერ ჩამოვიყვანეთ ფიზიკურად რა. კაი, კაი, არ არის პრობლემა და ესე მაგათ რო ნახავ ახლა მერე წავალ და მიწებზე დავიწყებ სიარულს, ოკეი? აი, ძმაო, არ არის პრობლემა, შენ მიწები მოძებნე. გადმომიგზავნე ფოტოები რამე რომე და გადავაგზავნე მერე იქით რა ცენტრში და დაგვიდასტურონ იმათან თუ მოწონთ ლოკაცია არ მოწონთ და ასე შემდეგ რა. აი, კაი, გასაგებია. მივალე ხავე პორჩი. ანუ წარმოიდგინეთ, ქარხანა მე უნდა ავაშინო რა, მე უნდა ვიყიდო მიწა, მე უნდა ჩავდო ფული და აი იმათმა იქედან უნდა მოგცენ მწوانه რომ აი მოწონს თუ არა ეგ მიწა რა ბიჭო, რა გინდა შენ? თო მე ხომ უნდა ავაშინო, მაგრამ ალბათ რავი ეგეთი წესი აქვს, რაღაც ბრენდის სახელი არ გააფუჭო, მაგრამ რა სახელი წესლას აქვს, მაიცა რა. უხარის ხო ნაგავია რაღაცა ელექტრო. აი წესლას ეხლა მაგალითად წესლებიდან
აი Model 3-ს სიამონებით ვიყოლებდი უბრალოდ კალაქსი გადასაადგილებად, რა ხა ამ მოთხით ვარ ვიტასავ აკეთეკით, აი ტესლაზე გადავაადგილდებოდი ხომ ყოველდღურად რაღაც. შეერთებ დენზე დატენე, იტასავ აკეთეკით. ემით გამოხვალ იგულავებ, გაერთობი, გაისწორებ. აი ტესლა Model 3 მაგიტო არის რაღაც პონჩი კაი მანქანა, მაგრამ არის უხარისხოც მაო. და სხვათა შორის ამ პორჩი კიდე იქიდან რო შევდიოდი ხოლმე. თურმე აგი აქედან ყოფილი აქ ტერმინალზე შესასვლელი მის მაგარი ვარ, რეივ ჩალიჩოდე პროცესზე დავდიოდი და აგი რაკ შედი ადამიანურად თურმე. გაიარე რეგისტრაცია და მიდი რა შენ მანქანებამდე არ შეიძლება? აი გასაც. გამარჯობათ. გამარჯობათ, აიხართ? აი ეს ტესლები არის ჩამოყვანილი რაღაცა, მანქანები უნდა გამოიყვანო რა. აა, გასაგებია, მიბრძანდით. მოკლედ რა, ეს ფორმალური პროცედურები, მაგრამ ხომ უნდა იცოდნენ ალბათ ვინები შედიან და ვინები გამ არ ვინები არა, ვინ შედის და ვინ გამოდის. ვინები შედიან რაღაც ცოტა რა ქართულია მეცაურია რაღაც. კაი, აბა ნახოთ ჩვენი მანქანები და აი ისინი წადაობ. ე, ეს რა მაგარი ფერები გაიჩიტატო? რაღაც baby blue და ეს რა ფერია? ნადა როჩ რაღაც ცალათის ფერია, მაგრამ რამდენი მანქანაა? 1 2 3 4 5 6 7 8. დანიშნე 2 სადარი. ერთამე. რობერტ, მოვედი ახლა მე და აქ არის 8 ტესლა რა, 4 მეტალიკი ფერი როგორც შეიძლება ხვდით, 2 მატოვი შავი და 1 ანუ დანიშნე 4 რენდო ფერები რაც უნდა ყოფილიყო, 1 არის ცალათის ფერი და მეორე არის baby blue და დანიშნე 2 სადარი. ო, დანიშნე 2 გავუკვა, 1 წამი გავუკვა. მიდი, მიდი გელოდები აბა 1 წამი, მიდი. მე გადავებიან ახლა არ მითხრათ რა პორჩი მანქანა მომიპარეს, მაგრამ გამორიცხულები ეს მომიპარა რა ჩამოვიდა მაგას ჩამოცლიდნენ აქ. ამ მანქანებიდან ერთის ჩემთვის დატოვება მინდა თან და რომელი დავიტოვე ჩემთვის ეგე დაწერეთ კომენტარებში, უბრალოდ ეს რაღაც განსხვავებული ფერები მომწონსო. აი ეს ახლა მაგათად გოგოს ან მოუხდებოდა. ესეც გოგოს მოუხდებოდა მაგათად ვისაც ეს ფერები მომწონს. აი ეს მეტალიკი ცოტა მოსაწყენი მგონი აი პონჩი რო ყველას ყავს იმენად და ის მატოვი შავი საერთოდ სხვა არის რა. არა ეგო საკეთ. ხო აბა რავშობით? ხო ხო მოკლედ რა ეს ვერ დატვირთ ეს რა გემი რა წესი რა და რა აღარა კონტეინერები აღარიყო რაღაც და ანუ კი ცუდი გააკეთეს, არ გამაფრთხილეს, მაგრამ გამოუშვებენ რა მაგასაც რა. კაი, მაშინ მოდი ესე ვქნათ, ეგენი არ გამოუშვა, ნამებს ნახავ როგორი მოთხונה იქნება და მე გამოუშვან, ოკეი? კაი, მაშინ 8 ცალეს ფული გადმორიცხე რა. კაი, ხავე. ესე იგი ამათი ხამე უნდა გადავურცხო 720000. და ესეც ესე -720000 ჩვენს ანგარიშზე. მაგრამ ეს მაკლარენი საერთოდ ხარუშა რა. კაი, ხა ამანქანებს აქ დავტოვე თუ რა ვქნა ხა, რომ რომელიმე ხوار წავიდე, მაგრამ მაკლარენი წავარე ხამებით რა ევლის, პროსტა ერთი გავტესტოთ აბა როგორ დადის. დაიქოქა რა თქმა უნდა და ხმას ერთ და რა და ინტერი ბჭო რაღაცნაირი მე მეუასებაც მაო რა აი ხალხი რო ილანძღება ამ მანქანაზე რა პონჩი უნდა გაილანძღოს განსხვავებული არის საფლექსავე ხა ხარისხი და რაღაცე ხა არ ვიცი როგორი აქ ნაღდად მაგრამ ფართი აქვს მოუ დიდი ელექტრო პიკაპია, ძანჩქარია და მეტი რა გინდა ხო? ვიზუალიც განსხვავებული აქვს რა და მე მაგათად ამის ყიდვა რომ მინდოდეს სხვისას მაგარს, ანუ უბრალოდ ფული რომ მქონდეს ხა ვიყიდიდი და მაგარ ფეხებს დავიკიდებდი ყველას ასს. იმიტომ ძალიან მაგარი მანქანა ჩემი გადმოსახედიდან. ოკეი. ნახოთ ლანჩი როგორი აქვს და წავიდა ბიჭო ნახე რა სტატისტო. ეს მაკლარენსაც სახეს გააცლეს და პორშე. ვახ, ჩემი დავარტყი და აიძმო ტესლა, არც დაიმიტრო. აი ამას ქვია Cybertruck-ი. ოჩა მომწონს. ესენ წეს ძალიან მაგრად გაიყიდება. ჩავაჭიროთ 1 2 3 go. არა, 200 კეტავს, 200 ეგრევე ადის, მაგრამ 200 კეტავს და რატო კეტავს ვერ გავიკეთო? წეს ძალიან ზევით უნდა მიდიოდეს. ალბათ რამე ის აკრა თავის 1. არა, მოდება გაგორებულზე ჩავაჭიროთ. წავიდა 1 2 3 წავიდა ეგრევე ავიდა 200. აი მეტი რა გინდათ ქალაქში? მოდი მაშინ ახლა ეს მანქანები მე რო არ დავტვირთო. რობერტს დავურეკა ვინმე ტრაილერის ხოლმე თუ იცის რა და ყველა მე მიყვანოს ჩემ ცენტრში რა და გადავუხდი ევაკუატორს ფულს. აა რობერტ მისმენ ახლა ეს ტესლები ფული გადმოვრიცხე რა პირველში ხო მიიღე? კი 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 კაცო როგორ არა ხანდი. აა მოკლედ ახლა მე რო დრო არ დავკარგო მიწებზე მინდა გავიქცე რაღაცა ეს ვინმე ტრაილერის ხოლმე ხო არის ან ევაკუატორის რო ეს მანქანები აქვე რაპორტთან არის ახლოს აეროპორტში რომ მიყვანოს ცენტრში. ის მოუ კი პროსტა ერთი მანქანა აღერს $2000-ით ვორჩდები რა. გადავიხდით მო გადავიხდი ლიჟბი ახლა დღესვე მე მიყვანოს ცენტრში რა ღია არის გაიღება ეს კარი ავტომატურად. აი ეს მოვა რა პრობლემა და კოდ მეიყვანენ. დავაი რობერტი გარი ხარ, აძმაო კაცი რა. და ეს -16000 ანგარიში, რომელიც მართლა პურის ფულია უკვე ჩვენთვის და წავედი ახლა მიწებზე რა, რომელიც სხვათაშორის რომელიც არა, რომლებიც უკვე ნანახი მაქვს და ორი ვარიანტი მაქვს რა და აი ნახოთ აი ფოტოებში კი ორივე ლამაზი იყო და ცენტრისთვის კაი არის და უბრალოდ ცენტრი კი არ ქარხნისთვის. მაგრამ აი ნახოთ რა რეალურად როგორი არის და გასასვლელი სადაა. და ქსელილი გზა არის, ბიჭო ამ პორტში გამაგიჟებენ ესენიტო. გამიღეთ რა კარი უკვე.
წავედით. პირველი მიწა, რომელიც ნახე შეფათაშორის ქალაქთან არც ისე, უბრალოდ ქალაქიდან არც ისე შორს არის, აქვე არის რა, აი რამდენ ხანს ჩავალთ ახლა დავინიშნოთ, რომ მაგლარენის რა თქმა უნდა, ნუ ძალიან მალე ჩავალთ, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში არა 2 წუთშიტო. აქვე არის ზუსტად ეს გამოვედი, ტრაილერი პრინციპში გამოვლენ აქედან, პორტთან ახლოს არის, არა, кай მიწა ძალიან რა, ექსპორტზე უნდა გავიყვანოთ თან, მაგრამ ერთი ვარიანტი ის არის, რომ ექსპორტზე მატარებლებით უნდა გავიყვანოთ მე ეს მანქანები და აი აქ დაბლა ესე ჩადი ხარ, ის გზა ცოტა არ მოწოს იმართა გითხრათ, აქ ტრაილერები რა მოა, მაგრამ ქალაგარეთ რო არის, кай, იმიტომ რომ ხალხი იმდენად არ გაახურებს საქმეს რა. ეს წნარად დაბლა ჩამოდიხარ და აქ არის ეს მიწა? ო, სახლისთვის რომ მინდოდეს кай ამ არ ხახნისთვის რა გითხრა, აბა გაუმარჯოს მა. სალამი მიწაზეც გქონხართ რა? დიახ, დიახ. აბა რომელი მიწა არის? აი ეს მაურა, აი ეს დავხედოთ დრონიდან. კაი, დრონი დავხედოთ მიწას. ეს არის როგორ ჩანს. აი ეს ტერიტორია. კაი, ადგილი კი აგერ სხვა არის, მაგრამ ბიჭო, ხალხი არის რაღაც ის ეს პლაჟზე ნებართვა გაგვიჭirdება ცოტა ქარხნის ასაშენებლად. აქეთ კი პარკირების ადგილები გვაქვს დიდი, მაგრამ ნუ აქაც პარკირების ადგილია პროსტა. რაღაცნაირი მიწა რა. რამე ნებართვები და რაღაცები გაქვს? სამშობლო ნებართვები გვაქვს კი, მაგრამ აი ქარხნებზე უკვე თქვენ დაგჭirdება ჩალიჭი რა. გასაგები, აქ ახლომახლო არაფერი ქარხანა არ არის, ხო? არა ძმაო. აქ ცოტა ცუდი არის, იმიტომ რომ აქ უნება არის, სხვა არის, ვინ არის ნებართვას მოქცეს, მაგრამ. კაი, მისმინე, საკადასტროს ჩავიწერ და ფასი რა იქნება მის ბოლო რა. ამ მიწის ბოლო ფასიც მომიქნება 10 მილიონი დოლარი და. გასაგები 10 მილიონი დოლარი. ცუდი ფასი არ არის მართლა, აქ რო სხვა რაღაცა გვინდოდეს, მაგრამ ქარხანა ცოტა დასაფიქრებელია ნებართვების თემაში რა. კაი, მოგად მოიფიქრებ დაგერე. კაი, მოუკაი აბა მიდი. კაი მიწა არა და რა, ესე გამოდიხარ აქ. არა, აქ უკვე ჩერდა. ბიჭო, არა, პროსტა ხალხი ბანობს, გამორიცხული აქ ნებართვა რომ მოქცენდეს, ყველა უნდა შეხვდეს ამ ხელა მიწა ნაკდი რა და მე რე მომიწევს კაფეების და რაღაცების აშენება და არ მინდა მოკლედ წავედი ახლა მე ორი ვარიანტი ვნახო, რომელიც ვფიქრობ, ნუ ცოტა შორია, მაგრამ ბევრად უკეთესი ვარიანტი უნდა გამოდგეს რა. თუ არა და მე ხვალენდელ ვიდეოს შევარჩიე და სხვათა შორის დღეს ახლა ამ ორ მიწაზე თქვენ დაწერეთ კომენტარებში რომელი იქნება ვახ შენი, რომელი იქნება უმჯობესი რა. ა მეორე მიწის ერთი პლუსი ისაა, რომ პირდაპირ ავტომაგისტრალით მიდიხარ მანდ, ესე უბრალოდ ჩაუხოთ და ბოლომ შვენივრად თან ქარხნები და რაღაცები არის ახლომახლო და წესით ნებართვები არ უნდა გაგვიჭirdეს, აგერ ელექტროსადგური არის რაღაც, აქეთაც ქარხნები გუგუნებენ და ჩვენი მიწაც რომელიც ნახეთ არის აი აგერ. ნუ ცოტა ცუდი მიწა კი არის ხა ასაშენებლად, მაგრამ ნებართვები არ უნდა გაჭirdეს რა. გამარჯობა მეგობარო. სალამი, სალამი, მიწაზეც გქონხართ რა? დიახ, დიახ, აქ მინდა ავტო ქარხნის აშენება, აქ არა ზოგადად მინდა რა და პირველ რიგში ხა რაც მაინტერესებს ნებართვების ამბებში როგორ ავარ? ნებისმიერით მოვას სამეწარმეო დანიშნულების სასოფლო დანიშნულების მიწა არის რა და საცხოვრებლის გადა რაც გინდა აშენებს მაგ კომერციულად რა. ქარხნები აგერ არის, გვეძე კი ხედავ. კი ხედავ, ქარხნები აგერ არის. კაი, ზუსტად რომ მითხა რომელი მიწა არის? აი ძმაო, ეს დიდი რა, წინ და უკან რა. ესე იგი, ეს ადგილი და ეს ადგილი. ანუ აქ მშენებლობის მხრივ ძალიან გაგვიჭirdება, იმიტომ რომ მშენებლები მოგთხოვენ ძალიან ბევრ ფულს, რომ აი ამაზე ნახე აქ ჯერ მიწა იქნება შესატანი. გასასწორებელი, მაგრამ აქ მიწას არავინ არ შეგვატანინებს, თუ არ შეიძლება ასევიდან არხები და ანუ აქ შეიძლება პატარა ხელისავით გადის და აი რო ვადიდეს და რაღაც, არა, არ შეიძლება გამორიცხული არის. ანუ აქ კონსტრუქციის გვექნება ესენი ასაღობი რა, თავი როგორც არის, როგორც ითქმის. გასაგებია და ის როგორ ხვდები აქ ეხა რო ჩავყაროთ მიწა და ეგრე გავასწოროთ მოსულა? არა ძმაო, არა. ეგრე არა, ეგ ჩვენ გინდოდა რაღაცა, მაგრამ ზევიდან უნდა დაშენდეს რა. გასაგებია, მშენებლობა კაი ზვერი დაждდება. მიწა რა ღირს? მიწა ძმაო 15 მილიონი რა. უფ, კაი ფასი კი ქონიათო. არა ძმაო, აგი რა იკაკას მატარებელი მოდი შეხედე. კენეგზა გვერდზე არის, პატრდო მანქანებს. კაი ყვა, მითუმეთოს მოავტო ქარხანა გინდა. რაც არ უნდა გააკეთო რა ქარხანა რა, მატარებელი აქ გამოდის. შეათანხმებ გააჩერებენ და პატრდო წაიღებ ეგრევე რა. ე კაია შეხოთაშურის. პლეუს მაო. ყველაფერი არის მიწაზე, ელექტროობა, წყალი, გაზი, ინტერნეტი, ყველაფერი გვაქვს. ეგეც ერთ-ერთი მთავარი პლუსია კი. ხო და რა ვეთ მაგას მეტი რა უნდა გინდოდეს ახლა კაც. ყველაფერი აქ არის რა და 25 მილიონი ამისთვის არის ნორმალური ფასი. მოდი სიმბოლურად 2 მილიონი დამიკელი და მოიფიქრებ რა. ა დავაკლო და მე რე მოიფიქრებ? ხო რა. აი, აი, კაროჩი, დაგიკლებ რა. 23-ში წაიღებ თუ წაიღებ რა და ხოლმე გამაგებინე პასუხი. აი, კაი ძმაო, და მოკლედ მეგობრებო, დაწერთ კომენტარებში რომელი მიწა ჯობია, აქ ავაშენოთ და სტრატეგიულად კაი ადგილია ნამდვილად მაგისტრალი აქვს ტრაილერები თუ მოგვიწევს მანქანების გაყვანა ეგ არის. აა რკინიგზის გზა აგერ არის და რომელი მატარებლითაც წაიღებენ და დანარჩენს რაც შეიძლება რა ვიცი ცენტრალურ გზასთან არის, იმენა საქარხნე ადგილი არის და მაგრამ დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ეს აზრი და ხო ავიყვანოთ ეს 10000 ლაიქს რომ ხალვე დაიდოს, თორე 10000 ლაიქს თუ ვერ ავაზამწო ხარო და ხვალ ვერ დაიდება ვიდეო. ცოტა აქტიობა გვინდა რა.